Მე არა არც ერთ თეთრი არ გამიღია, მაგრამ სანათესაო სამეზობლო ველამ, რა ვიცი, თხილი გაყიდეს წინასწარ, აიღეს თხილის ფული და თურმე გადაიხადეს. ვიცი რომ გადახტილია, ეს ვიცი და ინფორმაცია რომ დღეს არ გამოუშვებელ ხალამ. ესეა, ყოველ შემთხვევაში მე ეს ინფორმაცია ვიცი, სხვა არაფერი. არც ვიცი გამოუშვებენ თუ არ გამოუშვებენ, მაგრამ ამბობენ რომ თუ ფული გადაიხადე, თუ მაშინ შესაძლებელია გამოუშვან. იმედი მაქვს. თქვენ არ დალაპარაკებით ხართ ხო სატელეფონო საუბარი? არანაირი ჩემთან კავშირი არ ქონია, არა. გადავიხადეთ 30,000 რუბლი. ჩვენ ფულზე 1500 ლარი. და როდის დაგიკავშირდნენ და როგორ შეთანხმდით თანხის შესახებ? არა, არ დაგკავშირებიან ისე ოფიციალურად ჩვენთან, მაგრამ იქ ვინც უნდა მივიდა, იმას უთხრეს, იმიტომ რომ თუ დღეს არ გადაიხდებოდა ეს თანხა, მაშინ აპირებდნენ გუდაუთაში გადაყვანას. რა ვიცი, ამიტომ ყველა შეწუხდა, მე არ ვიცი რა როგორ გააკეთეს, მაგრამ ვიცი რომ ფული გადახდილია და არ შევენ რა, გუშინ იყო პასპორტის თაობაზე. გავაგზავნეთ პასპორტიც. ფულიც შევაგროვეთ ყველამ. ველოდებით რა ხვალ? დღეს უნდა გამოსულიყო. თუმცა რა გაიდო ხვალამ. ფული შევაგროვეთ გუშინ. გავაგზავნეთ, რაც იყო ჯარიმა გადასახდელი. რაც არის რა, ახალი ჯარიმა ეს 1000 დოლარი და შევაგროვეთ მეზობლებმა. არავით არის საშუალება აქ არის. თანხის. ოჯახს არ ქონდა იმის საშუალება რომ გადაეხადა. აი ეს ინფორმაცია ჩვენთან. კარგი. გააქვთ იმედი რომ არა, იმედი გვაქვს რა თქმა უნდა, ხვალ უნდა გამოვიდეს.